2012 წლის არჩევნები ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ქვეყნის წინსვლისთვის და განვითარებისთვის. ჩვენ შევძელით იმ რაღაცა აგრესიის, იმ ძალადობის მშვიდობიანი გზით დამარცხება, ასე ვთქვა და უარი უთქვით ამაზე. თუმცა ვთვლი, რომ ჩემთვის პირადად რა ის მოლოდინები, რაც მქონდა მე შემდგომ პერიოდში უკვე არჩევნების შემდეგ, გარკვეულწილად ცოტა იმედგაცრუება მაქვს. ცვლილებები არის აუცილებელი, იმიტომ რომ უკვე დაიწყეს თვით კმაყოფილი ესეთი ცხოვრება და აბსოლუტურად ის პრობლემები დაავიწყდათ, რა პრობლემებისთვის შეიცვალა ის ძველი ხელისუფლება. Вот это очень обидно, что у нас пенсии вот таком, на таком уровне, что это, в общем-то, нищенство. Но хотя бы какой-то минимальный, минимум какой-то должен быть, которого все еще нет, к сожалению. Если хотя конкретно патара митис на какой-то же сразу гамма геболи о сартулиане сахлеби, а сартулиане сахлеби шенеру ромес, мы можем а у целеба бит проблемы в шепнес. Только транспорт из халсазрешит, а себе сайт от гатулили арали, сезоеби арали, элементарулат, сарекреацио зонеби арали гамма поделили. Лира, упро метат унда и прекват პრობლემები დაკავებული საზოგადოებრივი პრობლემები, ქვეყნის პრობლემები და არა რაღაც შიდა პარტიული თუ რაღაცა ოპოზიციასთან დაპირისპირებული. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ხალხს ჭირდება დამოუკიდებელი კანდიდატი, რომელიც იმოქმედებს ხალხისთვის და გულთან ახლოს მიიტანს ასე ვთქვათ ხალხის პრობლემებს. შეიძლება ქართული ოცნების ან თუნდაც ნაციონალური მოძრაობის რაღაც შეხედულებებს არ ვიზიარებდე, მაგრამ დამოუკიდებელ კანდიდატს როცა ეხება საქმე, ამ შემთხვევაში მე უფრო თავისუფალი ვარ არჩევანში. საბუქთალოს რაიონში დაახლოებით 40,000 ამომრჩეველია რეგისტრირებული, ამიტომ აუცილებელია, რომ ყველა წავიდეს არჩევნებზე და შევცვალოთ ის მომავალი. Санам шегуизлия, санам залагуа, кунда вакетот эсах, не учили бы.